მე უკვე ვეძებ იმას ჩემო. ხო. ელექტრული ვეზი. თორმე. მეორე ტოპიკში არ ყოფილა მესამე. გელოდებით ხო ცოტა რო გაისოს. გამარჯობა. გამარჯობათ. შევგროვდით ვითომ? გაგაფრთხილეთ მე თქვენ რომ ეს რა ქვია ვინც არ დაესწრება უნდა შევაგროვო და ეს აღარ ვიცი უკვე როგორ გავიგო ვინ როდის არ ესწრება და ესწრება. კი გითხარით წინაზე. და გადაეცით ხო ბავშვებს? ანუ მე ვინც ვიცი ყველა ესწრება. რომელიმე ლაპარაკება ახლა? ჩხიკვაძე ნინო. ხო, შენ ვინც იცი რა? ანუ მე ვინც ვიცი ჩვენი კურსელები ყველა ესწრებიან და ისეთი არ ვიცი ვინც არ ესწრება. გავიგე, ანუ არის ხალხი რომ არ ესწრება, იმიტომ რომ რაოდენობა 10 ვართ აქ ხედავთ და უნდა ვიყოთ რაღაც ბლომად რა, დაიცა გეტყვით რამდენი უნდა იყოთ. რაც პირველად გადმომცეს 27 ხართ. ანუ ყველა არასდროს არ ესწრება ცხადია, მაგრამ აი ვიღაცა კიდე შემოუვართ და აი და ერთ ორ ბავშვს კიდე დაველოდები და დავიწყებ. ხო, დღეს 1 საათიანი გვაქვს გავხაზვა. მე თან ამასობაში გავამზადე screen share-ისთვის, ხო? გამარჯობა. გამარჯობათ. 13 ვართ, დავიწყოთ? თუ კიდევ ვიცადოთ, რაღაცა აღარ მინდა უკვე მოცდა. იმიტომ რომ მე 12-ზე სხვა საგანი მაქვს ბავშვებო, ესე 5 წუთი მაინც უნდა შევისვენო იქამდე. ხო, ყველა ჯამრთელად ხართ. გარშემოც ყველა ჯამრთელად არის, ხო? რაღაცა პროგნოზია რომ 2-3 კვირის მერე გვექნება პიკიო და მერე კიდე 2-3 კვირის მერეო ასეო დაიწყებ დაკლებასო და რაღაც უდათ არის საქმე ვატყობ. დღეს გვაქვს ფაკულტეტის საბჭო იმასთან დაკავშირებით შეფასებები როგორ წავიდეს. თქვენ რო სულ კითხვები გაქვთ რა. ხო და გაირკვევა ეგ ყველაფერი, გადაწყვეტილებას მივიღებთ. კარგით, მე დავიწყებ ლექციას ბავშვებო. ხო, ესე იგი დავიწყებ მე screen share-ი. Okay. აბა თუ გახსოვთ რაზე გავჩერდით. ყოველთვის კითხავთ ხო, გაგაფრთხილეთ უკვე და ამიტომ უნდა ვინმემ გაიხსენოს რა განსაზღვრეთ წინა ლექციაზე, ძალიან მთავარი სიდიდე განსაზღვრეთ, ხო? აბა რა შემოვიტანეთ? მუშაობა. რამდენი მუშაობა არ შემოგვიტანია. მუშაობის საშუალებით სიდიდე კონკრეტული პარამეტრი შემოვიტანეთ, მახასიათებელი წონასწორული სისტემისათვის, ხო? ენერგია, პოტენციალური ენერგია. დიახ, და რას ახასიათებდა ეს პოტენციალური ენერგია? მოხტების სისტემას ახასიათებდა მინიმალურ წონასწორობაში. აი ზუსტად, ხო, ანუ ყველას ერთად, ხო, გავიხსენოთ ბავშვებო, რომ ესე იგი პოტენციალური ენერგია ახასიათებს თელ სისტემას მოხტებისას ერთად, როდესაც ისინი მინიმალურ წონასწორობაში არიან. გასაგებია, ხო?
ხო, არ დაგვავიწყდეს, რომ ერთს არა, ყველა ისე მოძრაობს საბოლოოდ ერთმანეთის მიმართ, რომ მივიდნენ იმ მანძილებზე ერთმანეთთან, რომ მეტი ვეღარ დაიძვრებიან, ხო, მინიმალური წონასწორობა ეგ არის. და მე რაღაც მაგალითები შემოვიტანეთ ეს, მაგრამ თავარი ისაა, რომ ჩვენ განვარტეთ მინიმალური ენერგია. ეხლა უნდა შემოვიტანოთ ძალიან მნიშვნელოვანი სიდიდე ჩვენი მუხტების გარემოსათვის რა. აი წარმოვიდგინოთ, რომ აქ არ მიხატია ნახატი, მაგრამ მიხატია ელემენტი აი აქ. მაგრამ წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენი რაღაცა შემოსაზღვრული გარემო სავსეა ესე წერტილოვანი მუხტებით, ბევრი მუხტი გვაქვს რა იქით-აქეთ. და აი ამ არეში წარმოვიდგინოთ, რომ შევიტანე რაღაცა საცდელი მუხტი. ეხლა მე დავხატავ ცალკე ფურცელზე, რომ ეს არეულობა არ იყოს, ხო? აი წარმოვიდგინოთ, რომ მე მაქვს რაღაცა შემოსაზღვრული გარემო და შიგნით მაქვს ეხლა დავხატავ და გაჩვენებთ. შიგნით მაქვს შემოსაზღვრული გარემო და შიგნით მაქვს ბევრი მუხტი, აი წერტილოვანი მუხტები. ჩანს? ხო? ბევრი მუხტია სხვადასხვა ადგილას. და რომელიღაც ადგილას მაგალითად აქ ეხლა მე შემოვიტან Q0 მუხტი. იქ Q-ი რო წერია, იცვლება 1 2 3 4, ანუ ბევრი Q-ია, ხო? და რომელიღაც ადგილას ამ მუხტებს შორის, ასე ვთქვათ, შემოვაცუნცულე და დავაყენე Q0 მუხტი. Q0-ს, როდესაც წინასწარ მქონდა Q-ების ერთობლიობა და Q0 სადღაციდან შემოვიტანე, ეძახიან ხოლმე, რომ Q0 არის test charge, okay? ეხლა ყველა ენაზე დავწერ ზარიად და საცდელი მუხტი, ხო? თქვენ მექანიკაშიც გისწავლიათ ესეთი საცდელი ნაწილაკი ან ასე შემდეგ, ხო? ანუ დავწერ ეს არის test charge, პრობნი ზარიად, საცდელი მუხტი. ანუ Q0 შევიტანე უკვე არსებულ განაწილებაში Q-ი მუხტებისა. თანაც რა უნდა დავამატოთ, ეს Q-ი მუხტები იყვნენ წონასწორობაში. და ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი სიტუაცია მაქვს, გაიგეთ, რომ მე ეს ჩემი მუხტი საცდელი ისეთი ან ისე უნდა შემოვიტანო, გაიგეთ, რომ ეს ჩვენი რა ქვია, აი აქ მიხატია ყველაფერი, მე დამიმატებია, ხო? აი Q1, Q2, Q3-ების ერთობლიობა მაქვს აი აქა და შემოვაცუნცულე რაღაცა Q0. ხო? თანაც კიდე გეუბნებით, ეს Q1, Q2, Q-ები იყო გაჩერებულები, წონასწორობაში იყვნენ. და უნდაც ვეცადო, რომ ან ყოველ შემთხვევაში დავივიწყო, რომ ამ მუხტის შემოტანით ისინი უკვე აღარ მოძრაობენ. ანუ თუ ჩაჩოჩდნენ, ის მომენტი უნდა დავივიწყო. ანუ Q0-იც რო შემოვა, იმის მერე წონასწორობა რო დადგება, ის მდგომარეობა განვიხილოთ. მივხვდით რას გულისხმობ? ანუ რეალობაში ვიცით, რომ ამ Q0-ის მოსვლა წეგან ვიღაცამ თქვა მუშაობაო. მუშაობას დახარჯავს, რომ ესეც რომ მოვიდეს წონასწორობაში, ხო? უნდა რაღაცნაირად მოვიდეს და სადღაც გაჩერდეს, რომ ყველა ერთად გახდეს წონასწორობაში, ხო? ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მოსალოდნელია, რომ დანარჩენი მუხტები ჩააჩოჩოს. გაიგეთ, მაგრამ ჩვენ თვლით ამ დროს აღარ ვითვალისწინებთ და უკვე წონასწორობას განვიხილავთ Q0-იანად. გასაგებია? მაშინ მოდი წარმოვიდგინოთ ყველა ამ დანარჩენი მუხტებიდან ამ Q0-ზე რა ძალა იმოქმედებს. აბა რა ვიცით, რომ წყვილურია, ხო, ურთიერთქმედება ლუკა და ნინო და ასე შემდეგ, ხა? ხო, წყვილურია, ანუ ყველა თითოეული Q-ი მუხტი Q0-ზე იმოქმედებს იმ ჩვენი კულონის კანონით, არა? არ დაგავიწყდეთ ძალას ზომავთ ამ წერტილში, ამიტომ ნიშნა კი ექნება წინ 0, ასეა? ვიღაცამ დაიძახოს, რომ ასეა. არა?
რა გადავწყვიტეთ ჩვენ რომ სადაც ვზომავთ იმ ნიშნაკს უწერთ ხოლმე თქო. ხო გადავწყვიტეთ. დიახ. დიახ. ანუ ჩვენ ძალას ვზომავთ ამ ქუნოლზე ყველა დანარჩენისას. ანუ სადაც ქუნოლია იმ ადგილში. ამიტომ ეს ნოლია აქ მიწერილი. ქუნოლი ყველა წყვილში მონაწილეობს და იქ კიდე იღებს 1-დან n-მდე, რამდენი მუხტიც მაქვს იმდენამდე ნიშნულობა და ყველა წყვილი უნდა ავჯამო. ანუ r0 i არის იმ u-დან ამ 0-მდე ვექტორი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ასეა? ნამდვილში აქ r-i0 უნდა ეწეროს მიმართულება რომ სწორად დავთვალო. იმიტომ რომ მასზე ვითვლით ძალას და არა მის მიერს. ხო, მოკლედ ავჯამეთ ეს ყველაფერი და რაღაც ვექტორული სიდიდე მივიღეთ. ნახეთ, q0 ყველგან იყო მონაწილეობდა. ამიტომ მე შემიძლია q0 გავიტანო ფრჩხილებს გარეთ. არ შემიძლია? აბა, ამ ჯამის გარეთ ხო შემიძლია? დიახ. ხო, და გავყო ამ q0-ზე. რატო გავყო და შეიძლება თუ არა გაყოფა, მოდი ცალკე განვიხილოთ. გავყოთ ესე იგი f0 იმ ჩვენ q0-ზე და დაგვრჩება სიდიდე q0-ის გარეშე. აი აგერ წერია რაც დაგვრჩება, ხო? რომელიც რას განსაზღვრავს, აბა ბავშვებო? რომელ სისტემას განსაზღვრავს, აბა თუ მიხვდებით? იმ სისტემას, რომელიც მანამდე იყო, სანამ q0-ს შემოვიტანდით. ხო, აქ q0 აღარ მონაწილეობს, ნახეთ? q-ები ანუ ყველა იმ მუხტების ერთიან სისტემას განსაზღვრავს, ოღონდ რომელ წერტილში? აი იმ წერტილში, რომელშიც მოვინდომეთ q0-ის დასკუპება, ხო, ნინო? კი. ხო, ანუ მე შემიძლია ნებისმიერ სხვა წერტილში დავასკუპო ეს q0. ამიტომ ეს სიდიდე იქნება იმ წერტილზე დამოკიდებული და აგერ გვიწერია კიდევაც, რომ ეს სიდიდე არის x, y, z-ის ფუნქცია. ანუ x, y, z არის ის წერტილი, სადაც შევიტანე. ანუ ნებისმიერი სხვა წერტილი შეიძლება იყოს, ხო? ანუ ეს სიდიდე აბსოლუტურად ლოკალურია სივრცის თვალსაზრისით. ანუ სხვადასხვა იქნება იმ სხვადასხვა სივრცულ წერტილში. გაიგეთ? იმიტომ ნახეთ, ერთეულოვანი ვექტორიც სხვაა და ეს მანძილიც სხვა. ანუ იმ წერტილის კოორდინატებზე დამოკიდებული სიდიდეა, გაიგეთ? აი ამ სიდიდეს და ავჯობათ ვექტორული სიდიდეა, ხო? ვექტორული ჯამია ეს. ხო, ამ სიდიდეს ბავშვებო ქვია ელექტრული ველი. ეს ახლა ვინც მოიგონა, იმან დაარქვა და რაც უნდა ის დაარქვა, როგორც თქვენ მომშოვლებმა თქვენ სახელით დაგარქვეს, რაც თვითონ უნდა და არა ის, რაც თქვენ შეიძლება ახლა გინდოდეთ რომ გერქვათ, ხო? ანუ ვინც დედამა ის არქმევს რა. თქვენ გეკნებათ ერთადერთი საშუალება სახელის დარქმევის თქვენ შვილზე. ესეა? ხო, ანუ რასაც ქმნი, იმას არქმევს ახლა. ანუ ვინც შექმნა, იმან დაარქვა ეს სახელი. ახლა ველი ქვია, დააკვირდით. თქვენ აქამდე ველი განმარტებული გქონდათ უფრო გეოგრაფიულად თქვენ გაგებაში, ხო? ანუ ველი რა იცოდით, ველი რა არის? დელო, ველი, ხო რაღაც. ხო? ანუ რაღაცა დიდი ზედაპირები, სადაც რაღაცები არსებობენ, ხო? ესეა? ეხლა ჩვენ ამას დავარქვით ელექტრული ველი და განმარტავთ რატო. აბა თქვენი აზრით რატო? ანუ შედარება გავაკეთე მე რომ ველი რაღაც ზედაპირების სივრცეში ხო, მაგრამ რა თავარია არეალია რაღაცა, ხო? აქაც ხო ესეა. ხო თქვით ამ წუთას რომ კონკრეტულ წერტილზეა დამოკიდებული თქვა, ანუ სინამდვილეში ეს ველი მოიცავს ყველა წერტილს, იმ გარემოსას, სადაც ჩვენი მუხტებია, ხო? უბრალოდ ორგანზომილებიანი არ არის, სამგანზომილებიანია, იმიტომ მუხტები სამგანზომილებაშია განაწილებული. გაიგეთ? ხვდებით? ანუ ეს ვექტორული სიდიდე განსაზღვრავს ამ ჩვენი q-ი მუხტების ერთობლიობას სივრცეში. მათი ერთმანეთთან ურთიერთქმედების თვალსაზრისით. ანუ როგორები არიან ეს მუხტები ზონასწორობაში, ისინი განსაზღვრავენ კონკრეტულ წერტილში რაღაცას, რომელსაც დავარქვით ელექტრული ველი, რომლის საშუალებითაც ჩვენ ახალი მუხტი რომ მოვიტანოთ, იმაზე ვიმოქმედებთ, ხო?
დააკვირდით, ყოველ წყვილური ურთიერთქმედება იყო, ხო სწორია? ხო, ანუ რეალურად ამ ურთიერთქმედების გამსაზღვრელი მთავარი სიდიდეა ელექტრული ველი, რო იცოდეთ. მაგრამ ჩვენი დაშვება იყო, რომ ეს ქუიები არიან სულ ყველა უძრავები და ამავე დროს აი ახლა უბრუნდები იმ საკითხს, რომ უნდა შევინარჩუნოთ, რომ ისინი უძრავები იყვნენ, რომ ვილაპარაკო ამ სისტემაზე, როგორც ასეთზე. ხო, თუ შეცვალა ამ ჩვენმა კუნოლმა შემოსვლისას და ვაფშე გააგდო ეს მუხტები, აი მაგალითად თქვენ ზიხართ ოთახებში და შემოვიდა ვიღაცა, ავიცი, დიდი მოჭიდავე და თქვა, რომ ჩემია ეს ოთახიო და ყველა გაყარათ. ხო? ვილაპარაკებთ მერე თქვენ იმ ოთახზე, სადაც თქვენ იყავით, თქვენი ურთიერთქმედების თვალსაზრისით ვერა, ხო? ანუ ისეთი უნდა იყოს, რომ თქვენი იქ არსებობა არ უნდა შეცვალოს, ხო? გასაგებია? თქვით რას ვამბობ? დიახ. ხო, ანუ რეალურად ჩვენ სინამდვილეში კუნოლს მოვთხოვეთ, რომ იყოს ისეთი მცირე, რომ მისი შემოტანით ამ ქუიების ცხოვრება არ შეიცვალოს, გაიგეთ? ამავე დროს მათემატიკურად რაღან გავყავით ეს სიდიდე კუნოლზე. ხო, საშიშროებასთან გვაქვს ადგილი. რომ კუნოლი ხო არ ხდება 0-ზე გაყოფა, ხო არ შეიძლება. აბა ეხლა მეგისოთ, აი აქ მიწერია. რომ კუნოლი 0-ისკენ თუ წავიდა, საშიშროება გვაქვს, თქო. ანუ მოვთხოვეთ, რომ პატარა იყოს, რომ ცხოვრება არ შეცვალოს, აი აქ წერია. So we need to keep them immobile, so they remain the same, and no influence of Q dot. Q dot არის კუნოლი, ბავშვებო, ხო, ინგლისურად. ხო, ანუ infinitesimally small ნიშნავს, რომ უსასრულოდ მცირე. ხო, ეს მოვთხოვე. ესე კუნოლი რომ ისწრაფის 0-ისაკენ, იმას დავარქვი ე. ხო? მაგრამ ხო არა გვაქვს საშიშროება. აბა ეხლა კითხვას ვსვავ. ჩავწევი ამას რომ არ დაინახოთ. კუნოლი 0-ისკენ წავაოდეს მე? გვაქვს სინამდვილეში ეს საშიშროება? არა. ბატონო? ვერც ამ იმიტომ რომ არ გვექნება ეგ საშიშროება. რატო, აბა? ხო, ჩახო დავკვანტეთ ეს მუხტი. ხო, ანუ კუნოლის მინიმალური მნიშვნელობა იყო ე, რომელიც 0 არ არის, ხო? დიახ. ეს მუხტი კი არ დავკვანტეთ, საერთოდ დავკვანტეთ მუხტები. ანუ კუნოლის მინიმალური მნიშვნელობა 0 ვერ იქნება, იმიტომ რომ მისი მინიმალური მნიშვნელობა წეგან ვიღაცამ დაიძახა, არის ე, ხო? ანუ ესე იგი ეზე გაყოფა მოსულა რა. 0 არასდროს არ იქნება. ანუ ჩვენ აუცილებლად მუხტის შემოგვაქვს. უმუხტო ნაწილაკი კი არ შემოგვაქვს, მუხტის შემოგვაქვს, მასზე ურთიერთქმედებას ვსწავლობთ, გაიგეთ? ანუ ეგ საშიშროება სინამდვილეში არ არის. აი აქ მიწერია. But the minimal Q can be E, ხო? ამიტომ ეს საშიშროება არ არის, ხო? ამიტომ 14, აი ეს 14 დამოუკიდებლად იმისა, კუნოლზე გავყავი თუ არა, F-ი, ხო? თავისთავად შემიძლია განმარტებად წარმოვიდგინო, დააკვირდით? და აქ საერთოდ კუნოლი აღარ მონაწილეობს. იმ სივრცეს ახასიათებს მარტო ეს ველი. თუ გავყოფდი F-ს, მაინც არ მქონდა საშიშროება, იმიტომ რომ კუნოლის მინიმალური მნიშვნელობა არის E და 0-ზე გაყოფა არ დამჭირდებოდა. გასაგებია? შევთანხმდით? ხო? ანუ ეხლა ნახოთ, ესე იგი, ელექტრული ველი ჩვენ აღმოჩნდა, რომ ესე იგი კონკრეტულ წერტილში განიმარტება, რომელ წერტილშიც მე მინდა მე რაღაცის შემოტანა, მაგრამ თავისთავად ეს კონკრეტულ წერტილში განმარტებული ველი და ველი იმიტომაც ქვია, რომ ველი არის წერტილებზე განაწილებული რაღაცა ერთობლიობა, არის ესე იგი ისეთი ფიზიკური სიდიდე და ვექტორული ფიზიკური სიდიდე, რომელიც აი აქ მიწერია, სივრცეს ანიჭებს ლოკალურ თვისებას, გაიგეთ? ანუ ყოველ სხვადასხვა წერტილში ეს ჩვენი E იქნება სხვადასხვა, ესე იგი ჩვენი მუხტების ერთობლიობა თუ რაღაც სივრცეშია განაწილებული, ამ ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედების თვალსაზრისით ელექტრული ველი ამ სივრცეს ანიჭებს ლოკალურ მნიშვნელობას, ხო? ყველა წერტილი ერთმანეთისგან განსხვავდება ამ E ვექტორის თვალსაზრისით. გასაგებია? აი ამიტომაც ქვია მას ველი. ეხლა ეს არის ვექტორული ველი. დააკვირდით. ჩვენ მერე ვეცდებით, რომ შემოვიტანოთ სხვა ტიპის ველებით.
აქამდე, ანუ ხვდებით რას, აი იმ წერტილში მე ვიცი იმ მიმართულებით როგორ მოიქცევა მუხტზე ურთიერთქმედება, ამ მიმართულებით როგორ მოიქცევა და იმ წერტილში რა მნიშვნელობა აქვს, ხო? ანუ ყველაფერი ვიცით სინამდვილეში, ანუ გეოგრაფიულ ველზე რო გავდივით, აქ ბორცვია თუ, ორმოა თუ, ტბაა თუ, ის არის ყველაფერი ვიცი, ხო? იმიტომ რომ ვექტორი ხო მიმართულებას უჩვენებს. ქვემოწავა თუ ზემოწავა ვიცი, გაიგეთ? ანუ ყველაფერი ვიცი, თუ ეს ვექტორი განსაზღვრე. გასაგებია? დიახ. ხო, ანუ რეალურად მე თუ ყველა წერტილზე ვივლი, სადაც მაქვს ჩემი მუხტები, ყველაფერს განსაზღვრა. ესე იგი, მე ახლა ვიყენებ კითხვას, შესაძლებელია თუ არა რომ არსებობდეს სკალარული ველი, აბა კარგად იფიქრეთ. ანუ მიმართულებას რო არ მიჩვენებდეს, მაგრამ წერტილებში მაინც სხვადასხვა მნიშვნელობა ქონდეს, ხო? ჩვენ შემოვიტანთ ეგეთ ველს, მაგრამ აქვე დავსი კითხვა. ეხლა რეალურად ეს რახან ველია, გაიგეთ, ნიშნავს რომ ყველა წერტილში აი ეს მიმართულება მე უნდა რაღაცნაირად ვაჩვენო ბავშვები. ანუ სადღაც მეტია ეს იე, სადღაც ნაკლებია ესე, ხო? რო ჩაირთვება ის 40 წუთი მითხე, ჯერ ადრეა, ხო მე მგონი. ხო? ანუ შეთანხმება 1000-ნაირი რა, რომ ჩვენ ადამიანს ჩვევია რომ აი ესე მარტო კი არ წარმოიდგინოს, არამედ იმ თავის თეორიას და წარმოდგენას მისცეს ვიზუალიზაცია, რომ მე გადასცეს სხვასაც, არა? სხვასაც ხონდა აუხსნას და გადასცეს, გაიგეთ? და აი მაგალითად შემოტანილია ესეთი მიდგომა, რომ ისრების საშუალო აი ამ წერტილიდან გამომავალი ველი, ეს იყოს დადებითი, ხო, შეთანხმებაა, რომ ელექტრული ველი იწყება დადებითი მუხტიდან და მიდის უარყოფითისაკენ, ხო? და ესეც ისრით შეიძლება აქ თუ არის 3 ელექტრონის ტოლი დადებითი მუხტი, მასთან ველი უფრო ახლოს არის, ხო, რაც უფრო პატარაა მანძილი ველი ხო უფრო დიდია. ნახეთ, ამას რო აპატარავებთ, ველი დიდია. ეს რო იზრდება, ველი პატარავდება, ხო? ანუ 1 გაყოფილი R კვადრატის რიგის არის, ველიც. ოღონდ 1 ქუ აქვს ზემოთ, 2 ქუ არა. კულონის ძალასავით იქცევა, ოღონდ 1 ქუ აქვს, ხო? ანუ მასთან ახლოს დიდი, ამიტომ დიდი სრებს ხატავენ და რაც უფრო შორს წავალთ, ის სრებს აპატარავებენ და თან უფრო იშვიათი ხდება ეს ისრები, გაიგეთ? და თუ არ ყოფითია აი ელექტრონი, მაშინ იქითკენ მიმავალი ისრებია, ასევე მასთან ახლოს უფრო დიდი ისრები იხატება და უფრო შორს პატარა ისრები და აი აქ მიწერია, რომ ეს ყველაფერი უნდა წარმოვიდგენოთ 3 განზომილებაში, სივრცეში და არა სიბრტყეში და ახაც მიწერე longer the arrow then stronger the field, okay? So this was all given for isolated charge. ანუ ეს ნახატი დახატულია ისეთი სიტუაციისთვის, რომ ერთი ცალი დადებითი მუხტი მაქვს ვაკუუმში და ეს ნახატიც დახატულია ისეთი სიტუაციისთვის, რომ ერთი ცალი უარყოფითი მუხტი მაქვს. ანუ აქ წერია isolated charges. ეხლა მე თუ წარმოვიდგენ, რომ ორივე მუხტი სადღაც ახლოს მდებარეობენ ერთმანეთთან, ხო? When both charges are located in the neighborhood. გესმით ხო რა წერია? მაშინ როგორ შეიძლება ამ ისრების განლაგება? ცხადია, აქეთ ხარეში, სადაც არავინ არ უშლის ხელს, ისე იქნება ისრების განლაგება, მაგრამ აი იმ შემაერთებელი წრფის მახლობლობაში სიხშირე ისრების გაიზრდება, იმიტომ რომ ამ ველს იქითკენ უნდა წასვლა, სადაც უარყოფითია, ხო? ისედაც უნდა წასულიყო, მაგრამ დაემატება ამის მიერ შექმნილი ველი კიდე თავის ველს და აი აქ სიხშირე გაიზრდება. ხედავთ? ანუ ამ არეალში თუ აქამდე იყო სფერული სიმეტრია, ნინო, აღარ იქნება სფერული სიმეტრია, გესმით, ხო? ანუ ამ არეალში იქნება არაერთგვაროვანი სურათი. გასაგებია, ხო? მაგრამ შორს რა იქნება? აი მაგალითად აქ რა იქნება? ჩავთვალოთ, რომ დადებითი იყო 3e და უარყოფითი იყო 1 - აი აქ შორს, ორივეგან შორს რა დარჩება ბავშვებო? რადგან ამისი უფრო ნაკლებია, ხო? -e და ამის +3e, ანუ სინამდვილეში 3-ჯერ მეტია, ხო? აბსოლუტური მნიშვნელობით მუხტი. ამიტომ შორს პრევალირებას გააკეთებს ამის ველი. სადღაც გზაზე იქნება წერტილები,
სადაც ელექტრული ველი იქნება 0, ანუ ამისი და ამისი ერთმანეთს გააბათილებენ, მაგრამ იმის მერე დადებითის აჯობებს, გაიგეთ? იმიტომ რომ ამის მუხტი დიდია, მუხტი არ უდევს ამაში, რა ქვია? ამაში, აი აქ, ხო? გაიგეთ? ჯამი აღარ იქნება 1 წალი, 2 წალი მუხტის ჯამი იქნება, ხო? ანუ ამის ველი აჯობებს. და ბოლოში სურათი, ან ძალიან შორს რო შევხედო, ისევ დადებითი მუხტის ველივით იქნება, ანუ გარეთ გამავალი ისრები იქნება. ერთმანეთთან ახლოს არეალი იქნება არაერთგვაროვანი, ძალიან იქნება არე, სადაც ფაქტიურად 0 იქნება ელექტრული ველი და მერე ისევ დადებითივით იმუშავებს. გაიგეთ? აქ მიწერია, ანუ მოკლედ, რომ plus minus infinity, it behaves like a field of plus charge. But there will be points with 0 electric field. ეხლა მეორე ტიპის შეთანხმება ჯერჯერობით წუთებს არ წერს, ხო? რომ ასეთი წყვეტილი ისრებით კი არა, რომ აი ახლოს დიდი და მერე დაპატარავდეს. ზოგადად ისრებით წარმოვადგინოთ. გაიგეთ? მაშინ ნახეთ აი ეს ჩვენი არაერთგვაროვნება რა ლამაზად გამოჩნდა, ნინო. ხედავ? იმიტომ რომ აქედან გამოსული აქ უნდა შევიდეს, თავისიც ხონდა. ანუ ეს არეალი არაერთგვაროვანია და მერე წავა ესე და ბოლოს იქნება დადებითივით ისევ. გასაგებია? ოღონდ ეხლა ისმის კითხვა, აქ პირდაპირ ის არ შემთხვეოდა ველი. და ეხლა რა არის ველი? ყოველ მოცემულ წერტილში ჩვენი ველი არის ამ წირზე გავლებული მხები. ანუ აქ მხები და ეს რადიუსი ემთხვევა ერთმანეთს. მაგრამ ამ არაერთგვაროვან ადგილებში უნდა ავიღო მხები და ის იქნება ჩემი ელექტრული ველი, ხო? მიწერია. შეთანხმდით? დიახ. ხო, ეხლა let me see, energy system, ეს ავხსენით, ხო, ეს მერე დავამატე რაღაცები მაგდა პირველ წელს კურსზე და ხო, ეხლა უნდა წავიდეთ ჩვენ, ანუ ელექტრული ველი განმარტეთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სიდიდე, ბავშვებო, ფიზიკური სიდიდე, რომელიც ახასიათებს, ესე იგი, ელექტრომაგნიტურ ურთიერთქმედებას ერთი წამით ნახავ ჩემ ნოუთებში. კიდე რამე ხო არა მაქვს დამატებული, არა, ამაზე მოვრჩით ჩვენ, ხო? ოკეი. ეხლა უნდა განმარტოთ ძალიან მნიშვნელოვანი სიდიდე, როგორც არის სიმკვრივე. აი აქ აქვს. ეს ნაკადია, ოკეი, სიმკვრივე. ხო, მუხტების სიმკვრივე. ეხლა ხო, აგერ მიწერია electric field C above and below. ანუ მითითება მაქვს რა, რომ აქ არ არის ელექტრული ველი და ქვემოთ არის. ანუ აქ იწყება პირდაპირ charge distribution. Okay? So, distribution არის განაწილება მუხტების, ხო? ეხლა წარმოვიდგინოთ, აი იმ ჩვენ მუხტების არეში, რომელიც აქამდე დავხატეთ, აი აქ. რომ აქვს რაღაცა პაწაწუნა მოცულობა ამოჭრილი, ეხლა აქ დავხატავ ჩვენ იმაში. რომელსაც დავარქმევ მე DVS, აი ნახეთ, DVS და ვიტყვი რომ ეს DV არის ძალიან პატარა ვესე. ანუ პაწაწუნა თქვი, ესე იგი მნიშვნელოვანია რომ ძირითად თავად სრული სისტემის მოცულობაზე იყოს პატარა. ხო? თქვენ სიმკვრივე ოდესმე გაგიხილიათ, როგორც ფიზიკური სიდიდე გისწავლიათ? რაღაც მე დარწმუნებული ვარ, მექანიკაშიც ისწავლეთ და მოლეკულურ ფიზიკაშიც. დიახ, მოლეკულურში ქონდა. აბა როგორ განმარტეთ სიმკვრივე? მექანიკაში არ ისწავლეთ? უკვე დაიწყო ჩვენი 10 წუთიანი შეზღუდვა. ჰა? მექანიკაში არ ისწავლეთ ბავშვებო? აბა გაიხსენეთ, მე ვფიქრობ რომ მექანიკაშიც ისწავლეთ, მაგრამ თუ არ ისწავლეთ, კაი, მოლეკულურში როგორი განმარტებით ისწავლეთ? ჰა? გაიხსენეთ, არავის არ ახსოვს? უწყვეტი სიდიდეა სიმკვრივე თუ უწყვეტილი?
უწყვეტი და წყვეტილი იცით ხო განსხვავება ერთმანეთისგან? რითი განმარტება? უწყვეტის სიდიდეა მგონი სიმკვრივე. კი უწყვეტია. მოდი ახლა მე უკვე მაინტერესებს თქვენი წოდა აგერ ეს თელი მათემატიკის ნიშნები, ქულები ხო ჩამოვიწერე. მოდი იქიდან შევხედოთ უწყვეტის განმარტება და წყვეტილის რა არის მათემატიკაში. უწყვეტის განმარტება რა არის? წერტილის გარშემო წარმოებული არის არსებობს, ხო? და წყვეტილის რა არის? წარმოებული უნდა იყოს განუზღრელობა, ანუ უსასრულობა. ხო? აი, მაგალითად წყვეტილი ფუნქცია. აი ეს წყვეტილი ფუნქციაა. ხო, აი ამ წერტილში. აი ამ წერტილში, ნახეთ? აი ამ წერტილში ორი მნიშვნელობა აქ და აქ, ერთი არა აქვს, ხო? ან წარმოებული რომ განმარტო, ნაზრდის განმარტება გიჭირთ, ხო? ან წარმოებული არის ეს როგორი გვარის წყვეტაა, პირველი თუ მეორე. წყვეტებს აქვს ორი გვარის წყვეტა. განსხვავება არის ასრული, ანუ პირველი გვარის წყვეტა, მეორე გვარის წყვეტა რომელია? დავხატოთ? აი მეორე გვარის წყვეტა. ხო, რომ განსხვავება არის უსასრულობა, ხო? არ გახსოვთ ესენი მათ ანალიზიდან? არავის არ ახსოვს. ჰა? გახსოვს. ხო, ანუ ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ გვინდა მუხტების განაწილების სიმკვრივე განმარტოთ. ესე ისწავლეთ თქვენ ბიოლოგიაში განაწილების სიმკვრივე, ხო, რაღაც ნაწილაკების. ფიზიკურ სიდიდეებზე ვლაპარაკობთ, ხო, ანუ მუხტებზე. მუხტები ხო ფიზიკური სიდიდეებია. და ჩვენ გვინდა ვთქვათ, რომ ეს მუხტები რაღაცნაირად არიან განაწილებული ამ ჩვენ მოცულობაში, ხო? და ისეთი სიდიდე მინდა განმარტო, რომელიც ამ მუხტებთან იქნება ამ შემთხვევაში მუხტის სიმკვრივეს განმარტება მინდა. ნახეთ? ანუ ნახეთ როგორი მამაძაღლობაა. მე რო ავიღე ეს dv პატარა ვიდრე მთელი v-ა, არ ვიცი ხედავთ თუ არა, ხო, ამ dv-ს მე უნდა დავავალო, რომ ამასთან შედარებით კია პატარა, მაგრამ იმ ერთი ცალი მუხტის თუ მოლეკულის თუ ატომთან შედარებით დიდია, ისეთი დიდია, რომ შიგნით მუხტები არსებობენ. ერთი მაინც, მოთხოვნა არის, რომ ერთი მაინც მუხტი იყოს. და უკეთესია, რომ ბევრი. ანუ, ნახეთ, თუ მე შემოვიტან სიდიდეს როს, რო dv უნდა იყოს, აი თუ შემოვიტან სიდიდეს როს, რომელიც არის მუხტის სიმკვრივე, რო გამრავლებული ამ dv-ზე უნდა იყოს იმ dv-ში არსებული მუხტების ჯამი, ანუ dq. გაიგეთ? თუ არც ერთი მუხტი არ მოხდა, არ გამიმართია სწორად. იმიტომ რომ მე მინდა დავაკავშირო ეს ელემენტის მოცულობა მუხტის განაწილების სიმკვრივესთან. ხო, ესე იგი, შიგნით ერთი მუხტი მაინც უნდა მქონდეს, რომ მუხტის სიმკვრივეზე ვილაპარაკო. გასაგებია, ხო? ესე იგი, ამ განმარტებაში როს დაერქმევა charge density. So, remember, charge was discrete, but now rho is a scalar function for volume charge, ანუ მოცულობითი სიმკვრივეა, ხო? დაკავშირებული ამ dv არის ესა, ხო? ეს dv, dx, dy, dz, dv. Small compared to system size, აგერ მიწერია ყველაფერი, ხო? But still larger than one charge volume. So that inside there are some charges. Okay? So then rho dv becomes dq of this element. აი, აქ მიწერია ყველაფერი. ესე იგი, გამოდის რომ თუ მე ასე განვარტავ, რომ rho dv არის dq, მაშინ მე რა მექნება ამ მოცულობაში, ბავშვებო? აბა მითხარით, აი ახლა ჩვენ უწყვეტობასთან მივალთ და მე შევწყვიტავ კიდევაც, იმიტომ რომ წდება და აღარ გავაგრძელებ. რა მექნება? ამის გვერდზე ხო მეორე dv-ია.
იმის გვერდზე ხო კიდე დევეა. ანუ ყველა ამ დევებს თავისი დექუები რო ექნებათ. ხედავთ? დექუების უწყვეტი განაწილება მექნება. ნინო, გასაგებია შვილო? შენ პასუხობდი ხო აქამდე? კი გასაგებია. ხო, თუ სხვა პასუხობდა ვიღაც. სალომე ხო არ პასუხობდა, ვინმე. მე გიპასუხეთ კი. რომელმა, სალომემ? დიახ. ხო, ანუ სალომე ხვდები ხო შვილო, წეღან უწყვეტობაზე არ ვიცი ვინ მიპასუხა და უნდა მითხრათ ხოლმე სალომე ვარ ან რაღაც, იმიტომ რომ რა ვქნა, ამდენ ხალხში ვეღარ პოულობ. ხო, ანუ თუ თითოეულ დევეს ეხა დავავალეთ რომ იყოს დექუ, დევეს მოცულობაში გვერდზე სხვა დევე აქვს აუცილებლად, იმათ შორის არ არსებობს სიცარიელე, ყველა სიცარიელე თავისი დევეთი ხასიათდება, გაიგე და ყველა დევეს დავავალეთ რომ დექუ კონდეს. არ შეგეშალოთ გვერდითა დევე შეიძლება უფრო დიდი იყოს ან უფრო პატარა. ყველა დევეს ის ვალდებულება აქვს, რომ ისეთი იყოს, რომ შიგნით ერთი მუხტი მაინც იყოს, გაიგეთ? თუ ასეთი ვალდებულებით აღწერეთ ჩვენ დევეები, ხო? მაშინ აუცილებლად, რადგან ესენი გეომეტრიულად ერთმანეთის გვერდში არიან, ეს ჩვენი დექუები უწყვეტად განაწილდება, გაიგეთ და რო იქნება უწყვეტი ფუნქცია. გასაგებია თუ არა? გასაგებია. ხო, გასაგებია უკვე, ანუ რო აბსოლუტურად ფიზიკური სიდიდე უნდა იყოს. გაიგეთ და შესაბამისად ასე განმარტებული, ხო, ის უწყვეტია. ეხლა ეს მოდის ინგლისურად ამობენ it is in contradiction to the quantization of the charge. So which one is correct? Charge that is quantized or charge density that is continuous? Of course, correct is charge that is quantized. We now introduce some artificial physical parameter related to quantized charges in some finite element dV. Okay? არაფერ შეცდომა აქ არ არის. მუხტი მართლაც იკვანტება და ეს სხვადასხვა მუხტები, ერთი ელექტრონი, 5 ელექტრონი, 5 დადებითი მუხტი ესა ჩაკვეტებული არიან დევეში. ანუ დევეში რა მუხტებიც არიან, ისინი სულ ყველა არიან კონკრეტულები, ქუები. მაგრამ ჩვენ გვინდა რომ მათემატიკურად ავხსეროთ ეს სისტემები ისე, რომ დავივიწყოთ ამ ქუების ცალცალკე არსებობა, ყველას ერთად დავარქვათ დექუ ამ დევეში და აღარ შევძვრეთ დევეში, გაიგეთ? ერთმანეთს მივაწებოთ დევეები, შემოვიტანოთ უწყვეტი სიდიდე და იქნებ მათემატიკური აღწერა ჩვენი ფიზიკური მოვლენებისა გაგვიადვილდეს. გასაგებია, ხო? ხვდებით? ხო? არ დაგვიწყებია, რომ მუხტი იკვანტება. ის იქ არის დევეში. ეხლა გაწყდება. ხო და მე ჩავთავისებ და შემომიერთდებით რა. აი და რა საშინელებაა ეს რო წყდება. ხსნით თქვენ Zoom-ს და join meetings აწერთ და იქ შეგყავთ ეს ID, ხო? ანუ რა ადგილას არის ეგ? პირდაპირ იქ ვეწერთ, ხო? Okay.
ყველა შემოვიდეს და მე იმას ვიზოთ. რამდენი ვართ? 13 რეგან რამდენი ვიყავით? 20-მდე დაახლოებით. აი დაველოთ. მეტიან 17. პირი მიშრება ბავშვებო და საერთოდ ეს სიკვდილია ჩემთვის აგჯდომა გამომწრებლად. ინდეს დავდივარ მე ლექციაზე და თქვენ რო არ ხედავთ კიდეც დაფაზე რო არ ვწერ და ამ რაღაცა ჩემ ნოუთებში რო ვიქექები, მაგრამ ნუ ყველაფერი მიწერია რეალურად და არა უშავს, ხო, რა ვქნათ. აპრილში რო ნახდათ არ დაგვაბრუნებენ ცხადია და ეხლა მაისში დავაბრუნებენ თუ არა, ეგეც საკითხავია. ვართ უკვე 18 თუ 20? ჰა? 15 ვარ. 15-ია ჯერჯერობით. და ეხლა დავარ ფიზიკურ სიდიდეს ხსნი, არ მინდა რომ ვინმეს გამორჩეს. ძალიან მნიშვნელოვანი სიდიდეა ეს. აქამდეც უნდა აიხსნათ თქვენთვის ზოგადად სიმკვრივე, მაგრამ ეხლა მუხტის სიმკვრივეს ვსნით, ხო? აქ შესვენება არ ღირდა. რაღა შესვენება 10 წუთში ისედაც ლექცია მიმთავრდება, სულ დამავიწყდა თქვენთან დღეს 1 საათი მაქვს. 12-ზე სხვა საგანი მაქვს. უი, რა მოვასწრო ესა. აი რა ვიღაცები შემოცუნცულდნენ. ხო? ანუ მივეცი ახლა მე შეარი, ხო? მიცემული მაქვს მე მგონი, ხო შეარი? კი. კი, შეარი მიცემული მაქვს, მაგრამ რატომღაც აქ ვერ ვხედავ თქვენ იმეებს. მორს. აქ არის. აი, რა ვქენი? დავკარგე ისა. ხო, ასე, დავაპატარავთ, რომ არ გადაიფარს. ხო, ანუ სად ვიყავით, ესე იგი, იქ ვიყავით, აღარ ვიცი უკვე რამდენი ვართ ბავშვებო, მაგრამ ვაგრძელებ რა. რომ ესე იგი SDV მოიცავს იმ ჩვენ დაკვანტულ მუხტებს. ამიტომ არაფრის არ გვეშინია. არაფერი არ დაგვიკარგავს. და ამ DV-ების უწყვეტი მიერთებით DQ-ები უწყვეტად ნაწილდება და რო, რომელიც დაკავშირებულია, ესე იგი DQ უდრისთქო, რო DV-სთქო, ისიც უწყვეტია. შევთანხმდით? შესაბამისად ეხლა მე თუ მინდა ვიპოვო ამ უწყვეტად განაწილებული უკვე რო DV მუხტების მიერ შექმნილი ველი რაღაც წერტილში, რომელიც თქვათ ამ სისტემის გარეთაა. ზოგადად შიგნითაც შეიძლება იყოს. როგორ უნდა მოვიქცე? შიგნით აღარ ვძვრები, გაიგეთ? და ამ რო DV-ს მიერ შექმნილი მუხტისათვის ვეძებ ველს აქ იმავე განმარტებით, რომელიც აქამდე მქონდა. ანუ რა იქნება ის ველი? ნახეთ, რო DV არის ესა, ხო? უნდა გავავლო მაგათ შორის მანძილი R, ვთქვათ. და იქ ავიღო ერთეულოვანი ვექტორი, გავყო R კვადრატზე და ეგ არის ჩემი ველი, ხო? ინტეგრალი დაივიწყეთ რა. ანუ ამ პატარა რო DV-ს მიერ შექმნილი ველი არის, აი აქ ინტეგრალის შიგნით რა წერია, ხო? და ყველასი ერთად რა იქნება? რადგან უწყვეტია, უნდა ავიღო ინტეგრალი, ხო? რო ყოფილიყო წყვეტილები, უნდა ამეღო ჯამი Q-ი, როგორც მანამდე იყო განმარტებული რა. ჯამი იცვლება ინტეგრალით და Q-ი იცვლება DQ-ი, რომელიც არის რო DV. შევთანხმდით ბავშვებო? ეხლა აქ არის შტრიხები დაწერილი. იმიტომ რომ სინამდვილეში ათვლის სისტემა რომ მქონდეს აი ამ ადგილას, ხო? R შტრიხი იქნებოდა აქამდე მანძილი, ანუ შტრიხიანები დადიან შიგნით და უშტრიხო დადის გარეთ, ანუ R იქნებოდა აქამდე მანძილი. გაიგეთ? ამიტომ სინამდვილეში აქედან აქამდე მანძილი იქნებოდა R-R შტრიხი, ანუ მაშინ აქ უნდა დაწერილიყო R-R შტრიხი, გაიგეთ? თუ ათვლის სისტემიდან მექნებოდა დავხატავ ამას ახლა. აი აქ ვეძებ.
ეს არის R ეს არის R' და ეს არის R-. აი ნახეთ თუ ათვლის სისტემა მექნებოდა აქ და ვეძებ ველს აქ ვარქმევ R-ს შიგნითაც ყველას ქვია R', მაშინ ყოველთვის ველს ვეძებ აქიდან მუხტიდან იქამდე, ხო? მაშინ ის მანძილი იქნებოდა R-R'. შევთანხმდით? ესე იგი ამ ადგილას ყოველთვის უნდა ეწეროს მანძილი იმ დექუ მუხტიდან საძებ წერტილამდე. ეხლა აქ ათვლის სისტემა არ შემომიტანია და ამიტომ არ წერია. როგორც კი ათვლის სისტემა შემოიტანთ, უნდა დაიწეროს და აქი სიდიდეები უნდა იყოს შტრიხებით. ანუ შტრიხი ივლის იმ მუხტების სისტემის ადგილას. გესმით თუ არა? ხო? საცრაფოდ მითხარით, 2-3 წუთში უნდა დავამთავრო ლექცია ბავშვებო. დიახ, გავიგეთ. ხო, ეხლა ისევ იგივე პრობლემაზე უნდა დავბრუნდეთ, რომ R-ი რო 0 ხდება, ანუ თავის თავზე, აი ამ ადგილას ველს ვიპოვი, აი R-ი რომ ისწრაფის, ან R-- 0-ისკენ, ხომ არ აქვს ამ განმარტებას საშიშროება. აქვს განმარტებას საშიშროება. უკვე ვთქვით 1000 მილიონჯერ რომ ჯერ ერთი R-ი 0-ისკენ ვერ წავა, იმიტომ რომ ეს ისეთი დევეა, რომ შიგნით რამდენიმე მუხტი უნდა ჩაეტიოს, ხო? და მუხტს აქვს მოცულობა. ავტომატურად R-ი 0-ისკენ არ მიდის. და ამავე დროს ეს ჩვენი როც სასრულია, იმიტომ რომ ესე შემოვიტანეთ, რომ რამდენიმე მუხტი უნდა იყოს. ანუ მათემატიკური ესეთი თვალთვაქცია, ასე თქვათ, პრობლემა, რომ R-ი 0-ისკენ რო წავა ამ განმარტებას პრობლემა აქვს, არ არსებობს, გაიგეთ? იმიტომ რომ R-ი ფიზიკურად, ანუ R-R', 0 ვერ ხდება, იმიტომ რომ dv-ს აქვს ზომა. და ეს dv სინამდვილეში არის სფერული სიმეტრიის დროს R-dr და R²dr და ეს R² ისედაც იკვეცება ბავშვებო. და სინამდვილეში არც მათემატიკური პრობლემა არ არსებობს. გაიგეთ? შესაბამისად ეს ჩვენი ინტეგრალი ყოველთვის არის სასრული, ხო? თუ სწორად არის განმარტებული რო. ხედავთ მიწერია. E never becomes infinite, it is always finite when the definition of dq is correct, that means dv, when there are always some charges, and then that means that rho is finite. Okay? ანუ ამ განმარტებაში არაფერი საშიში არ არის, იმიტომ რომ რო სასრულია იმ განმარტებით, როგორც ჩვენ შემოვიტანეთ, რომ შიგნით ყოველთვის არიან მუხტები, R² იხსნება, ზომა აქვს დევეს, ამიტომ ჩვენი ველი ყოველთვის სასრულია, ამიტომ ეს განმარტება დაფუძნებული მუხტის სიმკვრივეზე ასევე სწორია, როგორც წეღანდელი განმარტება მუხტის დისკრეტულ განაწილებაზე დაფუძნებული. შევთანხმდით? დავამთავრეთ დღევანდელი ლექცია, დღეს ჩვენ ვისწავლეთ ძალიან სერიოზული სიდიდე, რომელიც არის ელექტრული ველი. ნელ-ნელა, ესე იგი, ჩვენ დავიწყეთ სკალარული სიდიდებით, როგორც არის მუხტი, მერე შემოვიტანეთ ვექტორული სიდიდე, როგორც იყო ძალა, მერე შემოვიტანეთ მუხტი და ძალა ლოკალურები იყო ბავშვებო. ლოკალურები იყო, ხო? განმარტებული იყო წერტილში. ელექტრული ველიც უკვე ვთქვით, რომ ლოკალურია, განმარტებას აძლევს სივრცეს და წერტილს. და აი ეს სიდიდე, რომელიც იყო ჩვენი პოტენციური ენერგია, ლოკალურია თუ გლობალური? კარგად იფიქრეთ და დავამთავრეთ. გლობალურია, იმიტომ მთელ სისტემას ერთად ახასიათებს, ხო? რომელიმე წერტილში ხო არ ვამბობ? მთელ სისტემას სწორობაში ერთად ახასიათებს. მიხვდით ბავშვებო? დიახ. ხო, ახლა დაიმახსოვრეთ, რომ ჩვენი ფიზიკა დამოკიდებულია გლობალურ და ლოკალურ პარამეტრებზე. მასშტაბებზე, დროში და სივრცეში, წონასწორობებზე ან წონასწორობაში მისვლაზე ან გამოსვლაზე და შაბათს გავაგრძელებთ ჩვენ ლექციებს. კარგად იყავით, უნდა დავამთავრო, იმიტომ რომ ახლა იქით უნდა გადავეწყო, ჰიდროდინამიკა მაქვს, ხო? ნახვამდის. სტოპ-შეერს გავაკეთებ. ნახვამდის, კარგად იყავით. ნახვამდის. ეთქადინეთ